Telecompania თანამგზავრის ეთერში ახალი ამბები სპეციალური გამოშვება, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით პროექტ გაიგეთ მეტი COVID-19 შესახებ ფარგლებში ხორციელდება. Მე ნინი კაკრიაშვილი ვარ, გამარჯობა. Როგორი ეპი სიტუაციაა კახეთში? Პირველი თებერვლიდან სკოლებში სასწავლო პროცესმა საკლასო ოთახებში გადაინაცვლა. Ამასთან ერთად ღია და დახურულ ბაზრებს, ასევე სხვადასხვა სახის მაღაზიებს ფუნქციონირების უფლება მიეცა და მუნიციპალური ტრანსპორტი ამუშავდა. Რაგავლენას ახდენს შეზღუდვების შემსუბუქება ინფექციის გავრცელებაზე. Დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კახეთის რეგიონული სამსახურის უფროსის განცხადებით, რეგიონში ეპიციტუაცია სტაბილურია. ნელი ხიზანიშვილის თქმით, სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება და ინფექციის გავრცელების შემცირება შეინიშნება. თელავის ცენტრალურ საავადმყოფოში აცხადებენ, რომ COVID კლინიკაში ამჟამად 12 პაციენტი მკურნალობს. Აქედან ერთი ინფიცირებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. Trei stromarobi, telavis centralul sau autopoșim curnalops, tormeti avadum copii, erti stromarobaris, ukidure satm zimeri, animațiul gam copile bași, danarceni tertmeti stromarobaris, stabiluri, sașuolo simzimis, ahalitli dan, dremde, driti drei cloșem, trebuie să audă nobam danu, bolo drei și zalienșem cirebuli, am martuianob. Კლების ტენდენცია შენარჩუნებულია, ეპი სიტუაცია კვლავ სტაბილურია. Რაც შეეხება ინციდენტობის მაჩვენებელი როგორც იანვრის მთლიანად იანვრის და დღემდე, ასევე 14 ბოლო 14 დღის და ბოლო 7 დღის ინციდენტობის მაჩვენებელი არის კლებაში. Ასევე კლებადი არის დადებითობის მაჩვენებელი, რომ ისევე როგორც მთელ საქართველოში ეს ტენდენცია ფაქტიურად ერთნაირად ერთმანეთს მიყვება. Თელავში PCR ლაბორატორია აპრილის ბოლოს გაიხსნება. Ამჟამად დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კახეთის რეგიონული სამსახურის ბაზაზე სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. Სამსახურის უფროსის ნელი ხიზანიშვილის თქმით, ლაბორატორია არა მხოლოდ COVID ინფიცირებულებს, არამედ სხვადასხვა დაავადებების მქონე პაციენტებს მოემსახურება. Მისი განცხადებით, PCR მეთოდით კვლევა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ადგილზე დიაგნოსტიკის შესაძლებლობას მისცემს. Ინფექციონისტმა შოთა რაინაულმა თელავში PCR ლაბორატორიის არსებობა ის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Მისი განცხადებით, სამედიცინო კვლევებით დაინტერესებულ ახალგაზრდებისთვის ლაბორატორია ცოდნის გაღრმავებისა და საჭირო უნარჩვევების ჩამოყალიბების საშუალებას იძლევა. Ჩვენს ბაზაზე, ჩვენი ლაბორატორია ამოქმედება, სადღაც აპრილის ბოლოს უკვე იქნება და უკვე ფაქტურად მეორე ლაბორატორია იქნება, რომელიც კახეთის რეგიონს მოემსახურება. PCR კვლევა არ არის მხოლოდ COVID-19-ის კვლევაში, PCR კვლევა არის ოქროს სტანდარტი ძალიან ბევრი დაავადებების დიაგნოსტიკაში და რა თქმა უნდა ეს დამოკიდებულია იმაზე, რომელიც აქტუალური იქნება, რაც დაგჭირდება. Რა თქმა უნდა, ამ მეთოდს გამოვიყენებთ, ფაქტია, რომ თვითონ ეს მეთოდი იქნება უკვე ადაპტირებული და ხელსაწყოები იქნება, რა თქმა უნდა, ამისთვის აღჭურვილობა და ამ ვირუსით არ იწყება და არ მთავრდება გენეტიკური პრობლემების შესწავლა, აუარებელი სხვა პრობლემებია. Მერე რა, რომ მცირე ლაბორატორია, მცირე ლაბორატორია შესაძლებელია გაკეთდეს გარკვეული მოცულობის სამუშაოებით, მე მივესალმები. Და ამით ჩვენს ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ გარდა ყოველდღიური ასეთი რუტინული კვლევებისა, სამეცნიერო კვლევებშიც გადავიდნენ და შეახსონ თავიანთ გაილამაზო თავიანთ ცხოვრება, უფრო ლამაზი მომავალი. Უფრო მეც კახეთში შექმნილ ეპიც სიტუაციასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. Გადაცემის პირდაპირ ეთერში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების უფროსი ნელი ხიზანიშვილი გვერდება. Მოგესალმებით, ქალბატონო ნელი, გესმით ჩემი ხმა. Მოგესალმებით, ღია ღმერთმა. Მადლობა გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Დავიწყოთ საუბარი ჩვენთან. Საუბარში უკვე აღნიშნეთ, რომ ინფექციის გავრცელების დინამიკა შემცირებულია. Რა განაპირობებს ამ შემცირებას? Დიახ, მოგახსენეთ, რომ სტაბილური ეპი სიტუაცია გვაქვს, ჯერჯერობით როგორც საქართველოში, ასევე კახეთშიც. Ეს სტაბილიზაცია დაიწყო 28 ნოემბერს შემზღუდველი ღონისძიებების და გამოცხადებასთან დაკავშირებით და მას შემდეგ, რაც ნოემბერში ჰქონდა პიკი შემთხვევების ყოველდღიური რაოდენობის დაახლოებით 2 კვირიდან ამ შემზღუდველი ღონისძიებების დაწესების შემდგომ დაიწყო სტაბილიზაცია, ჯერ სტაბილიზაცია და შემდგომ კლება. Და დღემდე გრძელდება ეს სტაბილიზაცია. Კერძოდ, შემთხვევების საშუალო რაოდენობა კვირაში, თქვათ, პირველ თუ იყო პირველ კვირაში 100 ნოემბრის, შემდეგ 60, შემდეგ 54, წინა კვირაში შემთხვევების საერთო რაოდენობა იყო დაახლოებით 55. Და ეს ჯერჯერობით კლების ტენდენცია გრძელდება.
Casagabia, პირველი თებერვლიდან ძალაში შესული შემსუბუქებული შეზღუდვები რა გავლენას მოახდენს გავრცელების დინამიკაზე? Ხომ არ ელით გართულებებს ამ კუთხით და რეგულაციების დაცვაზე კონტროლი როგორ ხორციელდება? Diac, nebismieri ღონისძიება ეს იქნება შემსუბუქებელი თუ პირიქით შეზღუდვების შემსუბუქება, რა თქმა უნდა, შემდგომ გამოიწევს ხოლმე გარკვეულ ცვლილებებს, ან პოზიტიური, ან უარყოფითი კუთხით, და მაგრამ ეს იქნება ხოლმე არა მეორე და მესამე დღეს, დაახლოებით 10 დღე, მაინც 10 დღის შემდგომ გვაძლევს შედეგს. Რადგან ეს შეზღუდვები მოიხსნა პირველში, დაახლოებით 10 თებერვლის ველოდებით მის შედეგებს. Თუმცა თუ ჩვენ ყველა იმ რეკომენდაციას გავითვალისწინებთ, რაც მოწოდებულია ჯანდაცვის სამინისტროს და დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ, ალბათ ესეთი შემთხვევების მატება არ უნდა გქონდეს. Გამოჩნდება მოკლედ 10 დღის შემდგომ გვექნება შედეგი, როგორ ვიცავთ ამ რეკომენდაციებს და რა შედეგი გამოდის. Კონტროლს ვინ გაუწევს, ქალბატონანელი? Რომ დაგვიზუსტოთ. ბატონო, კონტროლს ვინ გაუწევს, რომ დაგვიზუსტოთ? Კონტროლს, დიახ, რა თქმა უნდა, კონტროლი აუცილებლად ხორციელდება, განსაკუთრებით ეს კონტროლი ხორციელდება ჯანდაცვის სამინისტროს, შრომის ინსპექციის წარმომადგენლების მიერ, რომლებიც ასევე ჩამოსული არიან ჩვენ რეგიონში და ამოწმებენ ყველა იმ დაწესებულებებს, რომლებიც გაიხსნა ახლა, იქ რეკომენდაციების შესრულებას და მონიტორინგს უწევენ და ასევე ზედამხედველობის სამსახურები ადგილობრივი მერიების. Გასაგებია. Ვისაუბროთ ვაქცინაციაზეც. Საზოგადოებაში ფართო განხილვის თემა სწორედ ვაქცინაცია და ამ საკითხთან დაკავშირებული მოსაზრებები არაერთგვაროვანია. Საზოგადოების ნაწილი ვაქცინაციას ეჭვის თვალით უყურებს. Რა პასუხი გაქვთ ამ მოქალაქეებისთვის და ასევე საინტერესოა რა ფორმატით წარიმართება ვაქცინაციის პროცესი? Diac, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ვაქცინაცია, COVID ვაქცინაცია ერთადერთი საშუალებაა და ერთადერთი ხსნა არის COVID პანდემიისგან თავის დაღწევის. Da, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ დაუბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრებას. Იმიტომ რომ ყველას მოგბესდა და მოგვენატრა ის ძველი ჩვეული რიტმი ცხოვრების, რომელიც ჰქონდა. Თუ გვინდა, რომ ეს მალე მოხდეს, რაც შეიძლება მალე მოხდეს, ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მოვიცვათ ვაქცინაციით მოსახლეობა. Ჩვენ გეგმავთ, რომ მიმდინარე წელს დაახლოებით 65% უკვე მოსახლეობის იყოს მოცული ვაქცინაციით. Vaccinit. Ehi, რაც შეეხება თვითონ ამ პროცესს, მოგახსენებთ, რომ უკვე დამტკიცდა მთავრობის მიერ COVID-19-ის ვაქცინაციის დანერგვის ეროვნული გეგმა, რომელიც გაწერილია გარკვეულ ეტაპებად, დროში არის გაწერილი. Იქ მითითებულია ყველა პასუხისგებელი და ვალდებული სავალდებულის ორგანიზაციები, რომლებიც პასუხისგებელია ნებისმიერ ეტაპზე ნებისმიერ ღონისძიების შესრულებაზე. Და იქ არის გაწერილი ეტაპები და ფაზები. Პირველ ეტაპზე და პირველ ფაზაში აიცრებიან აუცილებლად სამედიცინო პერსონალი, რომელიც ყველაზე მაღალი რისკის კონტინგენტად ითვლება. Შემდგომ იქნება ხანგრძლივი მოვლის დაწესებულებებში მყოფი ბენეფიციარები და მათი მიმდევრები და ასევე 65 წლის ზემოთ ასაკობრივი გრადაცია არსებობს 65 წლის ასაკის მოსახლეობის. Შემდეგ შემდგომი გრადაცია ეს გახლავთ 65-დან 75 წლამდე ასაკის ეს კონკრეტულ ეტაპზე და შემდგომ ეტაპებზე ეს გახლავთ 55-დან 65 წლის ასაკის მოსახლეობა, თუმცა ამავდროულად ასაკობრივი გრადაციასთან ერთად ასევე აიცრებიან ეწოდებული ესენციური ჯგუფები, რომლებიც წარმოადგენენ მაღალი რისკის ჯგუფებს, ეს ქრონიკული დაავადებების მქონე და ასევე მაღალი რისკის კონტინგენტი გახლავთ. გასაგებია, თქვენი აზრით, რამ გამოიწვია ეს ნეგატიური დამოკიდებულება საზოგადოებაში ვაქცინაციის მიმართ? Რამ განაპირობა ეს? Იცით, ასეთი დამოკიდებულება ვაქცინაციის მიმართ ახალი არ არის. Ნებისმიერი ახალი ვაქცინის შემოსვლა მახსოვს სხვა ვაქცინების შემოსვლას, მაგალითად B ჰეპატიტის ვაქცინას, რომელიც გაქვთ, მაშინაც იყო ასეთი ნეგატიური დამოკიდებულება, თუმცა ახლა არავინ აღარ ამბობს უარზე B ჰეპატიტის ვაქცინაზე, იმიტომ რომ დრომი დაანახა ადამიანებს, რომ ეს ძალიან დიდი სარგებელი მაქვს, უფრო მეტი სარგებელი, ვიდრე რაიმე ის მოვლენები, რომლებიცაც შეიძლება, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ამ ვაქცინის მიღება, ინექცია. Და ამიტომ, რადგან ახალია ვაქცინა, ჯერ არ არის ცნობილი ბევრი რამ, მით უმეტეს, რა თქმა უნდა, გამოცილიც არ არის, მით უმეტეს ამ ვაქცინის მიმართ არსებობს გარკვეული ესეთი ეჭვები და ნეგატიური დამოკიდებულებები. თუმცა, რაც მსოფლიოში დღეს მდგომარეობით დაახლოებით 100 მილიონი ვაქცინირებული ადამიანი ყავს და ძალიან მინიმალურია ის
გვერდითი მოვლენები, რომელიც ამ ვაქცინაციას ახლავს და ყოველდღიურად იწება და იწება ძალიან ბევრი ადამიანი, მაგალითად 32 მილიონამდე უკვე ამერიკაში აცრილი და შემდეგ მოყვება სხვადასხვა ქვეყნები. დაახლოებით 62 ქვეყანაში უკვე მიმდინარეობს და ძალიან აქტიურად და წარმატებით მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი და ჩვენ ველოდებით, რომ საქართველოს შეუერთდება მალე დაახლოებით 15 თებერვლის შემდეგ ველოდებით ვაქცინის შემოსვლა საქართველოში, რომლის პირველი პარტია განკუთვნილი იქნება სამედიცინო პერსონალის აცრისათვის. Დღეს სატელევიზიო პროექტი გაიგეთ მეტი COVID-19 შესახებ სრულდება და ეს პროექტის ბოლო გადაცემა. ამის გათვალისწინებით, როგორც დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის რეგიონული წარმომადგენელი, რას ურჩევთ ჩვენს მაყურებელს? Კი ბატონო, ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ. მე ვთვლი, რომ ძალიან წარმატებული პროექტი იყო და ძალიან გვეხმარებოდა ჩვენ იმისთვის, რომ მოსახლეობისთვის სწორი მესიჯები და სწორი გზავნილები მიგვეცა და თქვენ დიდი მადლობა ამისთვის. ფაქტიურად ყოველ კვირა მქონდა თითქმის ჩართო თქვენი საშუალები და მოსახლეობა იღებდა სწორ ინფორმაციას და არა ვთქვათ რაღაც ჭორის დონეზე მოტანილ ინფორმაციას, როგორც რეგიონის ეპიდსიტუაციის შესახებ, ასევე იმ რეკომენდაციების შესახებ, რომელსაც ვაძლევთ და დიდი მადლობა თქვენ გისურვებთ წარმატებებს და მომავალ ახალ წარმატებულ პროექტებს. და მოსახლეობას მინდა მიმართო, რომ მინდა რომ დაუჯერონ იმ ადამიანებს, ვისაც გარკვეული გამოცდილება აქვს, ვისაც აქვს ნამდვილად სრულყოფილი ინფორმაცია არსებული მდგომარეობის და შესახებ და არა თქვათ ჭორებს, რომლებიც შეიძლება ძალიან აქტიურად ვრცელდებოდეს როგორც სოციალური ქსელებით, ასევე სხვადასხვა საშუალებებით და განსაკუთრებით ძალიან გააქტიურდა ამ ბოლო დროს ანტივაქცერული ეგრეთ წოდებული ვაქცინაციის მოწინააღმდეგეთა რაღაც გარკვეული მოძრაობა, რომელიც ძალიან აქტიური ხასიათი მიიღო ბოლოს და დაუჯერონ ადამიანებს, პროფესიონალებს, რომლებსაც და დაუჯერონ ის ინფორმაციას, რომელიც დაფუძნებულია კვლევებზე და არა რაღაც ვინმე ადამიანების, რომელიღაც ადამიანების რაღაც გარკვეულ წარმოდგენებზე. Მადლობა, გადაგიხდით. ასევე ქალბატონო ნელი, მთელი წლის განმავლობაში რომ გვეხმარებოდით და ვაწვდიდით ჩვენს მაყურებელს სწორ ინფორმაციას. ახლა კი დაგებშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა, წარმატებები. ნახვამდის. ჩვენ კი განვაგრძოთ გადაცემა. საქართველოს მასშტაბით საწვავის ფასმა 5-დან 10 თეთრამდე მოიმატა. არაოფიციალური ინფორმაციით, ეს პანდემიის ფონზე მსოფლიო ბევრ ქვეყანაში შეზღუდვების მოხსნას, ეკონომიური საქმიანობების ამუშავებასა და საწვავზე მოთხოვნის ზრდას უკავშირდება. თელავში გამოკითხული ბენზინგასამართი სადგურის თანამშრომლები არ ფლობენ ინფორმაციას, რამ გამოიწვია საწვავის ფასის ზრდა. თუმცა ვარაუდობენ, რომ ეს ფაქტი ლარის გაუფასურებასა და მსოფლიო მასშტაბით ნავთობის გაძვირებას უკავშირდება. და რას ფიქრობენ ამ თემასთან დაკავშირებით ავტომობილის მძღოლები? მათი თქმით, მძიმე ეკონომიური ფონის გათვალისწინებით საწვავზე ფასის ზრდა მათ ყოველდღიურ ხარჯებს მნიშვნელოვნად ზრდის, რაც მათ ცხოვრებას უფრო ართულებს. რაღაც თეთრებით მოიმატა. რამდენი თეთრით მოიმატა? სადღაც რა ღირდა და რა ღირს ახლა? ახლა ღირს პრემიუმი 2.52, 2.57 ღირდა. ვიფორს რეგულარმაც მოიმატა 5 თეთრი. ალბათ რა ვიცი, ვალიუტის გაუფასურებას მე მგონია. სხვა არაფერი. როგორც რო შევცვალეთ, მე მგონი მოუმატეთ 5 თეთრი ბოლოს. და რას უკავშირებთ თქვენ, რატომ შეიძლება გასაგები ფასი თქვენი აზრით და თანხმ არ იცით? არა, რატომ აი გარ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ ავტობუსის გაძვირებას მოყვება ხოლმე და ეხლა ვერ გეკოთ რატომ. მე და სამწუხაროა. არ გვაძლევთ მის საშუალებას, რომ იმუშავოთ და დავაძინოთ ტრანსპორტის. აა შეიძლება არ უნდა გაძვირდეს. სადღაც 2.85 ღირდა, ეხლა 2.10 ღირსა. ეხლა ხარჯი მეტი მაქვს. პანდემია გაზაფხულზე როცა იყო, ბენზინი დაიაფტა უფრო. ახლა მოიმატა. სოფლიო ბაზარზე რა ხდება ბენზინზე, არ ვიცი თავდადებულად. ახლა გთავაზობთ ვიდეო რგოლს, რომელიც საქართველოს მთავრობის რეკომენდაციებს შეიცავს და რომელიც COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების ბინაზე მართვის პირობებში მოსახლეობამ უნდა დაიცვას. რეკომენდაციები COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების ბინაზე მართვის დროს. დარჩით სახლში, არ წახვიდეთ სამსახურში, სკოლაში, მაღაზიასა თუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. არ ისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით. დროის უდიდესი ნაწილი გაატარეთ იზოლირებულად
ოჯახის წევრებისგან უშუალო კონტაქტის გარეშე. Tu ოჯახის წევრებთან კონტაქტი გარდაუვალია, ოჯახის ყველა წევრმა უნდა გამოიყენოს ნიღაბი. Არ გამოიყენოთ საერთო სარგებლობის ნივთები, მაგალითად, ჭურჭელი, პირსახოცი, თეთრეული, ტელეფონი. Ოთახი გაანიავეთ ხშირად, ფანჯრის გაღებით. Გაწმინდეთ და საგულდაგულოდ გაასუფთავეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები, ასევე სველი წერტილები. Მაგალითად, მაგიდის ზედაპირები, კარის სახელურები, მობილური ტელეფონი. Დასუფთავებისთვის გამოიყენეთ ზედაპირების სადეზინფექციო საშუალებები, რომელიც შესაძლებელია გამოიყენოთ საყოფაცხოვრებო პირობებში. Მიიღეთ ბევრი სითხე. Არ მიიღოთ ანტიბიოტიკი ან სხვა პრეპარატი ექიმის დანიშნულების გარეშე. Გააგრძელეთ რეგულარული მედიკამენტების მიღება და არ შეცვალოთ მკურნალობის გეგმა ექიმის დაუკითხავად. Ხველის სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში მოერიდეთ ზურგზე ძოლას. Ყურადღებით დააკვირდით საკუთარ სიმპტომებს. Თუ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად ან სწრაფად გაუარესდა, გაქვთ სუნთქვის გაძნელება, ქოშინი, სახის ან ტუჩის მიდამოს ციანოზი და სხვა, დაუკავშირდით ოჯახის ექიმს ან 112-ს. ოპერატორი გააფრთხილეთ, რომ დადასტურებული გაქვთ COVID-19 ვირუსი. საქართველოს მთავრობა. Sanam დაგემშვიდობებით გაგაცნობთ სასარგებლო კონტაქტებს. Საკოორდინაციო საბჭოს ცხელი ხაზი 154. ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 15.05 მუშაობს 24 საათის განმავლობაში. Დაავადებათა კონტროლის ცენტრი 116.001 მუშაობს 21 საათამდე სამუშაო დღეებში, ხოლო უქმეებზე 18 საათამდე. Თუ კი გაქვთ მოხალისეობის და სხვების დახმარების სურვილი, შეგიძლიათ ასევე მიმართოთ წითელ ჯვარს 08000018. თელავის მუნიციპალიტეტის მერიის ცხელი ხაზი 0-350-27-00-91. ასევე 599-43-11-30. Ახალი ამბების სპეციალური გამოშვება კი ისევე როგორც პროექტით გათვალისწინებული გადაცემათა ციკლი ამით დასრულდა. Შეგახსენებთ, რომ გადაცემა გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით პროექტ გაიგეთ მეტი COVID-19 შესახებ ფარგლებში მომზადდა. ნახვამდის.